თავი მეოთხე. კვლავ დაიწყო სწავლება ზღვის პირას. მასთან ბევრმა ხალხმა მოიყარა თავი. იმდენმა, რომ იგი ნავში ჩაჯდა და გავიდა ზღვაზე. მთელი ხალხი კი ზღვის პირას იყო ხმელეთზე. ბევრ რამეს ასწავლიდა იგი იგავებით და თავის მოძღვრებაში ამბობდა: ისმინეთ, აჰა გამოვიდა მთესველი დასათესად. თესვისას ზოგი გზის პირას დავარდა. მოვიდნენ ფრინველები და აგენგეს. ზოგი კლდოვან ადგილას დავარდა, სადაც ბევრი მიწა არ იყო და მალე აღმოცენდა, ვინაიდან მიწას სიღრმე არ ჰქონდა. ხოლო მზე რომ ამოვიდა, დაჭკნა და რაკი ფესვი არ ჰქონდა, გახმა. ზოგი ეკლებში ჩავარდა, გაიზარდა ეკლები და მოაშთეს იგი და მან ნაყოფი ვეღარ გამოიღო. ზოგი კარგ ნიადაგზე დაეცა და გამოიღო ნაყოფი. აღმოცენდა, გაიზარდა და იმატა ერთი 30-ად, ერთი 60-ად და ერთი 100-ად. ვისაც ყური აქვს სასმენად, ისმინოს. როცა იგი მარტო დარჩა, მათ ვინც გარს ეხვია 12-თან ერთად, კითხეს იგავზე. მან უთხრა: თქვენ მოცემული გაქვთ ცოდნა ღვთის სასუფევლის საიდუმლოსი, ხოლო გარეშეთათვის ყველაფერი იგავებით ხდება, რადგან ხედვით ხედავენ და ვერ შეიცნობენ, სმენით ისმენენ და ვერ იგებენ, რათა არ მოიქცნენ და არ მიეტევოთ. უთხრა მათ: არ იცით ეს იგავი, როგორღა გაიგებთ ყველა იგავს? მთესველი სიტყვას თესავს. ისინი კი იმ გზის პირას არიან, სადაც ითესება სიტყვა. როგორც კი მოისმენენ, მაშინვე მოდის სატანა და იტაცებს მათში დათესილ სიტყვას. ასევე კლდოვანზე დათესილნი. ისინი არიან, რომლებიც როგორც კი სიტყვას მოისმენენ, მაშინვე სიხარულით მიიღებენ მას. მაგრამ ფესვი არ გააჩნიათ თავის თავში და ხანმოკლენი არიან და როგორც კი დგება გასაჭირი ანდა დევნა სიტყვის გამო, მაშინვე ცდუნდებიან. სხვანი ეკალთა შორის დათესილნი ისინი არიან, რომლებიც სიტყვას მოისმენენ, მაგრამ წუთისოფლის საზრუნავი, სიმდიდრის საცდური და სხვა გულისთქმანი მათში შესვლისას აშთობენ სიტყვას და იგი უნაყოფო ხდება. კეთილ ნიადაგზე დათესილნი ისინი არიან, რომლებიც სიტყვას მოისმენენ და მიიღებენ და გამოაქვთ ნაყოფი ერთი 30-ად, 60-ად და 100-ად. უთხრა მათ: განა იმისთვის მოაქვთ სანთელი, რომ ჭურჭლის ან საწოლის ქვეშ დადგან, განა იმისთვის არა, რომ სასანთლეზე დადგან. არ არსებობს დაფარული, რომ არ გაცხადდეს და არც რამ დამალული, რომ არ გამომჟღავნდეს. თუ ვინმეს ყური აქვს სასმენად, ისმინოს. უთხრა მათ: დაუკვირდით, რასაც ისმენთ. რომელი საწყაოთიც მიუწყავთ, იმავეთი მოგეწყვებათ და მოგემატებათ. რადგან ვისაც აქვს, მას მიეცემა და ვისაც არა აქვს, ისიც წაერთმევა, რაცა აქვს. თქვა: ასეთია ღვთის სასუფეველი. კაცმა რომ თესლი ჩააგდოს მიწაში, ეძინოს და დგებოდეს ღამით თუ დღისით. თესლი კი აღმოცენდება და იზრდება, მან კი არ იცის როგორ. რადგან მიწა თვითონ გამოიღებს ნაყოფს, პირველად ჯეჯილს, მერე თავთავს, შემდეგ კი სავსე მარცვალს თავთავში. რაჟამს მომწიფდება ნაყოფი, მაშინვე გამოგზავნის ნამგალს, რადგან მოაღწია მკამ. თქვა: რა შევუდაროთ ღვთის სასუფეველი? ან რომელი იგავით გამოვხატოთ იგი? იგი მდოგვის მარცვალს აქავს, რომელიც მიწაზე დათესვისას ყველაზე მცირეა მიწაზე არსებულ თესლთა შორის. დათესვის შემდეგ კი ამოდის და ყველაზე დიდ მწვანილეულად გადაიქცევა. დიდ ტოტებს გამოისხამს ისე, რომ მის ჩრდილში ცის ფრინველნი იბუდებენ. მრავალი ასეთი იგავით ეუბნებოდა იგი სიტყვას, რამდენის მოსმენაც შეეძლოთ. იგავის გარეშე არ ესაუბრებოდა მათ, თავის მოწაფეებს კი ცალკე განუმარტავდა ყველაფერს. იმავე დღეს რომ უსაღამოვდა, უთხრა მათ: გადავცუროთ გაღმა. გაუშვეს ხალხი და წაიყვანეს იგი ნავით, რომელშიც იჯდა. მასთან სხვა ნავებიც იყო. ამოვარდა დიდი ქარიშხალი. ტალღები ნავს ეხეთქებოდა ისე, რომ ნავი უკვე ივსებოდა. ის კი კიჩოზე იყო და სასთუმალზე ეძინა. გააღვიძეს და უთხრეს: მოძღვარო, რომ ვიღუპებით, ნუ თუ არ გენაღვლება? წამოდგა და შერისხა ქარი და უთხრა ზღვას: დადუმდი, ჩადექ. ქარი დაცხრა და დიდი მყუდროება ჩამოდგა. უთხრა მათ: რატომ ხართ ასე მხდალნი? რატომ არა გაქვთ რწმენა? მათ დიდი შიშით შეეშინდათ და ერთმანეთს გადაულაპარაკეს: ვინ არის ეს, ქარიცა და ზღვაც რომ მას ემორჩილება?.